არც კი ვიცი ამ თმას რა მოუხერხო და როგორ გავაუფერულო ისე ეს ძირები, რომ ზიანი არ მიადგეს თმის ბოლოებს. ადგილ-ადგილ ჩაწყვეტილი არის თმა, ძლიერი გაუფერულება არასწორი ტექნიკით იყო ალბათ წინაზე შესრულებული და ეხლა უნდა ვუშველოთ, რომ გავაკეთოთ ლამაზი, ჯანსაღი ფერი დაზიანების გარეშე. ვნახოთ რა გამომივა. ეგ ვთქვი, ამ თმიდან რა გამოვა არ ვიცი მეთქი, მაგრამ შედეგი მე მგონი კარგია. შეფასებები თქვენზე იყოს და ეს შედეგი არ იქნებოდა, რა თქმა უნდა, ჩემი საყვარელი ბრენდი L'Oreal-ი რომ არ ყოფილიყო. ვიმუშავებთ L'Oreal-ის პროდუქციით, თავიც დავბალეთ L'Oreal-ის შამპუნით, ნიღაბი გავუკეთეთ, დამადემინებელი ზეთი და რა თქმა უნდა, შედეგიც სახეზეა, რომ თმა არის ჯერ ლამაზი ფერი, მოვლილი იერსახე აქვს და აუცილებელია ამ თმისთვის სახლის სწორი რუტინა, რომელიც ყველა ქალს უნდა ჰქონდეს, ვინც ქერა თმას ატარებს განსაკუთრებით. ქერა თმა საჭიროებს დელიკატურ მოვლას. მარტო ის არ არის, რომ თმა შევიღებოთ, მერე უნდა მოღვუაროთ სწორად.